ისე უცხობი. გადაცემის პირველ ნაწილს გავხსნით საკმაოდ საინტერესო თემით, კონკრეტულად ვისაუბრებთ ეროვნული ბიბლიოთეკის პროექტის შესახებ, რომლის სახელწოდებაც გახლავთ სასკოლო ლიტერატურა. Ამ თემაზე სასაუბროდ მოვიწვიეთ ჩვენი გადაცემის სტუმრები, ეროვნული ბიბლიოთეკის მეცნიერების, კულტურისა და სამოქალაქო განათლების დეპარტამენტის დირექტორის მოადგილე ბატონი გიორგი კივაძე, მოგესალმებით ბატონ გიორგი. ასევე კაპიტანი თეაშუბიძე იმყოფება ჩვენთან, ბიბლიოთეკის გამომცემლობის განყოფილების მთავარი სპეციალისტი. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად, ბატონ გიორგი, თქვენგან დავიწყებ თუ შეიძლება. ესე ის პროექტის ნაწილი ეროვნული ბიბლიოთეკა სკოლას, ასე ქვია ამ პროექტს. თავიდან დავიწყოთ, რამდენი ხანია რაც არსებობს და მნიშვნელობა ზოგადად რა მიზნით დაარსდა? მადლობთ პოწოეს ბიბლიოთეკში. ეს პროექტი დაიწყო 2015 წლის 6 ოქტომბერს და წელიწად ნახევად იქნება ცოტა ხანში. რამდენიმე ეტაპი გაიარა, მაგაზე შემდეგ ვისაუბროთ. მეტყვით რომ ნამდვილად არის შემადგენელი ნაწილი ჩვენთვის მეგაპროექტისთვის ეროვნული ბიბლიოთეკა სკოლას და მოგესალმებით ეს სკოლის ინსტიტუციას გულისხმობს ზოგადად განათლებას და ეს ნიშნავს რომ ისე როგორც განათლების სამეცნიერო და ყველა ეს სტრუქტურები რომელიც ჩამოვიდა განათლების სფეროში აღგვერდით უნდა იყოს ეროვნული ბიბლიოთეკა ჩვენი აზრით განსაკუთრებით ციგნიერების სამაღლების საქმეში და კიდევ უფრო ალბათ მედია ციგნიერების ამაღლებს საქმეში, იმიტომ რომ სკოლო პერიოდია მედია ციგნიერების განსაკუთრებული მნიშვნელობა ეჭება ჩვენს. ამით დავიწყეთ, თუმცა პროექტი არ არის ჩვენი, ანუ ველოსიპედი არ გამოგონებია. ანალოგია ეს. რა თქმა უნდა, ეს ჩვენ შემთხვევით წავიკითხე სტატია დიდიხნის წინ, თუმცა მაშინ ისე წავიკითხე. და ეს პროექტი ახორციელდა ევროპის ამერიკის შეერთებულ შტატებში და კონკრეტულად ლინკოლნის დროს. ეს ფორმატი როგორი იყო ბატონ გიორგი? საჯარო იქ ესეთი ბიბლიოთეკა საჯარო ბიბლიოთეკების აქტიურობების სკოლის და განათლების ამაღლების სფეროში. აი ეს იყო თეორია, ის არის რა შედეგები მოიტანა, როგორ დაიწყო, როგორ გააგრძელა სხვა ამ განსაკუთრებით ბუშსა და კლინტონის პერიოდში, როგორ გრძელდება ხა და როგორ სხვა ქვეყნებმა აიტაც მაგალითად კანადა და ასე შემდეგ. და ვიფიქრე რატომაც არა, იმიტომ რომ ბევრი რამ რაც იქ კეთდებოდა. აგეთებული ხომ და კარგი ხანია ხა. ჩემ დროსაც 12 წელი აქ მუშაობდა, ჩემზე ადრეს ფუნებდა. შევეცადებ სისტემატიზირება მოგვიხდით. აი ამ პერიოდში თქვათ რა პროექტები განხორციელდა ბატონ გიორგი და ჩართულობა როგორი იყო სკოლების მხრიდან? მალე ხომ კეთდებით, იმიტომ რომ ისეც ვაპირებდი ამის ყოველას ვარ. დაიწყო ძალიან ნელა. გაცილებით ნელა ვიდრე წარმოვიდგენდით. მაგრამ მეტყობა ეს იჩქარე ნელას პრინციპი მოქმედებს აი ამ პროექტთან დაკავშირებით. რამდენიმე აქტივობას მოიცავს და ალბათ გული არის საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის ლექსიკონ, სასკოლო ლექსიკონთან ერთიანი ბაზა, რომელიც გამოეყო ამ ლექსიკონთან მთლიან ბაზას და ხალხალგე ბაზას ყალიბდება და აქ არის ნაწარმოები, რომელიც ის ნაწარმოები, რომელიც პირდაპირ ანირებათ ეხება სასკოლო განათლებას. ბევრი ტექსტი არის ისეთი, რომელიც აუცილებლად უნდა ისწავლოს. რა სახელმძღვანელოც არ სწავლობდეს, უნდა სწავლდეს მოსწავლეები, განსაკუთრებით მე-12 კლასელები, არის დამხმარე, სარეკომენდაციო და ისე უკიდე დახმარე, რომელიც ვიადვილებს სამოთხე ტექსტის აკმაზ არ შენებს. ნუ ბევრი აქტივობა, 100 წელს დაახლოებით ალბათ 6000-ამდე ნაწარმოებია. უკვე არის გათავისებული, ზოგი არის სრულად განმარტებული და განმარტებული აქტივობა. კიდევ ერთხელ ვთქვა, ეს არის ონლაინ ფორმატი, ნებისმიერ დაინტერესებულ შეუძლია შევიდეს ეროვნული ბიბლიოთეკის ვებგვერდზე და უკვე აქედან გადავა თქვენს. თუ შეხვალთ ეროვნული ბიბლიოთეკის ოფიციალურ ვებგვერდზე, იქ სხვადასხვა აქტივობა და მესამე აქტივობა ახლა ჩვენი ეს პროექტი და ნახარია რომ და დეტალურად ნახავს უკვე იმ სიახლეებს, რაც ისე დიდია რომ აქ რა თქმა უნდა, ჩვენების გარეშე, წარგინების გარეშე აზრს, უბრალოდ ჩვენა თეულად მოყვეს რა ხდება. შეა, ქალბატონი თეა წმინდა, რა თქმა უნდა, ჩავხვდეთ საუბარში. ქალბატონი თეა, ფიქრობ რომ აბიტურიენტებსაც მნიშვნელოვნად წაადგება? რა თქმა უნდა. ამ აღნიშნული პროექტი, ზოგადად მნიშვნელობა თქვენი აზრით მაინტერესებს პირველ რიგში პროექტის შესახებ და ის მასალები, რომლებიც უკვე განთავსებულია, თქვათ, აი როგორ მოხდა შერჩევა, არის მიხედვით ხდება ხოლმე ახალი მასალის დამატება? კი ბატონო. პირველ რიგში მინდა მივისალმე ერთულონების მაყურებელს და მინდა მიულოცო წინვალი აღდგომის დღესასწაული. ახლა რაც შეეხება თვითონ ამ პროექტს, ეს პროექტი გიო კილაძის პროექტია.
da, როგორც გითხრათ, ეს არის რაღაც მწვანე ბუს სახით არის წარმოდგენილი ჩვენს ბაზაში. ჩვენი ბაზა არის წარმოდგენილი NPLG Coaches სახელწოდებით არის. Ეხლა რატომ გახდა საჭირო მოთხოვნა იყო? Interesează pe studenții, abiturienții, școlii sociale, biserici, dar ziritele, dar tot procesul școlii sociale, biserici, mai spasa. Am lexicon și de lexicon, ziritele, te puți neba, Mihail Ceabașvili, Apulații, Odar Natații, Biro Petrozilos, Albert Petrozilos, Ta, Zalian Bebri, Mama Dașvili, Zalian Bebri, Bebri lexiconul, Scaroi, Psiaris, te puți neba, ai ești termine, ai am achidan muhta, am atigan ta seba. Titora ce e heba, lexiconis, ai am format, sahalco debit, sa sahalco debit, cu tramut genelit, avit am bazeși, da ma serkoa, uscosit, oata sa scolo lexiconi, mai ești de cheț, oata sahalco debit, da, ugo tramut genelia, ciprul, universaluri, sa scolo lexiconi, sahalco debit, e harat un gata sa ciro, rom, asist sahalco debit, opili, odara martul sahalco debit, forma cheț, oala mas, forma cheț, oala teșina arsit. Ai mușaubis procesi, mohtar, deset, ai mușaubis, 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 ასე იყო კიდე ოჩო კოჩი ოჩო პინტრე მოგეხსენებათ ეს ქართული მითოლოგიიდან არის და ქართულ მითოლოგიაში ზღაპრის გმირებად არიან წარმოდგენილი რომ ზეპირსი ტყეირება შენ ხატრული პერსონაჟები არიან მოგეხსენება და ხო თანამედროვე ბავშვი ხო და ამიტომ იმდენად მრავალფეროვანი გახდა უკვე ეს ლექსიკონი რომ აღარ შეიძლებოდა რომ იმ სახელწოდებით ყოფილიყო წარმოდგენილი და შეუცვალეთ სახელწოდება და ამჯერად, როგორც გითხარით, არის ციფრული უნივერსალური სასკოლო ლექსიკონი. Ну, а ეს არის ეს პატარა ნაკურთხია. Გამოხმაურება როგორია, საინტერესოა. Ну, ძალიან, ნაცე გიორგი გეტყვით ამის შესახებ. ჩვენ ვიყავით გიორგი სხვადასხვა სკოლაში. Тия, შეხოდრებს ახლა ნახე ეს ვებგვერდი და დეტალურად გადავავლეთ ხვანი და სხვადასხვა შეხოდრებს. Я вам посоветовал ყველანო წაკითხო. Კი, არათი ვიდეო და სხვა შეხოდრების ფარგლებში ეს გამოიმართა. Ძალიან ბევრი ინფორმაციას გვაძლევთ განსაკუთრებით სწავლებები. Გითხართოთ, აი ეს რამდენიმე ეტაპი გაიარა ამ თვითონ ამ პროექტმა და განსაკუთრებით ამ სასკოლო დატურა. Პირველი იყო დაინტერესების ეტაპი, რო თქვი, ну, რაღაც კარგია. Მერე იყო შენიშვნების ეტაპი, ну, ეს წარმოუდგენელი შენიშვნა. Მოვისმენ, რა თქმა უნდა, ყველა რა ყველა საკუთხი რა მაგას დაწყებული გზანი და მთავრებული ის რომ თანამდებობა დაგვეულია ჯერ თქვა რაც ქონდა ვეფხისტყაოსანი სწავლობენ ბავშვები და ჩვენ შევთავაზეთ ყველა სიბნესიც რო ის ან გალაქტიონ ტაბიძის შემოქმედება სწავლობენ და ამ დროს პროტიციან ტაბიძის შემოქმედება დავდეთ ან დაბადების დღე იყო რომელიმე წელს და ჩვენ სხვა წელი დავდეთ ან თარიღი და ამ 25 თებერვალი და ცნობილ ლექსის ნაცვლად ჩავდეთ ხო სხვა ლექსი ნუ ბევრი ბევრი რა თქმა უნდა შეესწონოს უშუალოდ განსაკუთრებით მაინც დიზაინზე იყო შემდეგ იყო ძალიან კარგი ეტაპი ეს იყო წინადადებების როცა მეუნებოდნენ ასე ხო არჯობია და ეს რაღაცები შემდეგ იყო კიდეც ხელ შეიშნების იმიტომ რომ ნახეს შენიშნოს კარგად ეთვალიერებდა და ბოლოს იყო სრულები ეს არის ყველაზე საინტერესო ეტაპი და ერთ გაკრიტიკებენ ანუ ისეთ რაღაც რომ ეს სხვა არჯობია და რაც თავარია რომ უკვე იციან რომ ჩვენ არტექს აღარ დავამატებთ ჩვენ თვლით რომ შევქმნით მიწოდება ხა რომ მაინც ეკონომი ორი განათლება მოდა ეს მოთხოვნა მიწოდებას ანალოგია რო გავაკეთეთ ჩვენ რა თქმა უნდა შევქმნით მოთხოვნა და მივაწოდეთ პროდუქტი რომელიც ჩვენიანს არის საინტერესო. დიახ. ჭირდება დღეს ეს ლექსი მოთხრობა, ხო, მანდა მაინც დღეს ათაცოშეს გაციფრებას ერთუშეთ, ნუ ხო დიდია უფრო. რა თქმა უნდა. ყველაფერს გავაკეთეთ დაახლოებით 24 საათში. რისი ახლა ასაგრეთ ტექსტი ძნელია, მაგრამ თუ ოდნა გვაქვს ან სხვა იმაში, თუ გვაქვს როგორია და არც სულ წამიო შორს ის 24 საათში იქნება, ნუ მონებრია სადაც ასწავლოთ დღეს და შაბათ დღეს არ გვის
იქნება მოთხოვნა, იქნება მიწოდება. Არ იქნება მოთხოვნა, არ იქნება მიწოდება და საკმაოდ დაოდენობის. ცალკე ქართული ენის გრამატიკა, ხო? ხო, აი ეს არის კოლევის შედეგი ფაქტობრივად. აი როცა ჩვენ თქვით რომ დავასრულეთ ეს ეტაპი, შენ აი ყოა ქართული ძალიან პრობლემური იყო. არა მხოლოდ ქართული ენის გრამატიკა, არამედ ორთოგ წერა, ამათონ სიტყვის წერა და ერთ წელიწადში ჩემო კოლეგა მართლა გმირობა ჩაედინა 80000 სიტყვიანი სასკოლო ორთოგრაფიული ლექსიკონი შეიტანა ამ ერთიან ბაზაში. ხო წარმოგვიდგენია დღეში დავთვალოთ რამდენი ტერმინი. ეს შემდეგი მოთხოვნა და ძალიან მნიშვნელოვანი რაც იყო, აი ზუსტად აკადემიური წერის პრობლემები, არგუმენტირებული ეს პრობლემები და ზოგადად ქართული ენის გრამატიკა და დიდი მადლობა ავტორებს ვინც მართლა პატივი დაგდო მოვაწოდა უსასწრებლო და ვარტო რომ დღეს ქეთრენ ღოჩტაშვილის ალბათ ქეთრენ ღოჩტაშვილის წიგნი არის ჩვენს საიტ ბაზაში ძალიან მიხარია და ბევრი ადამიანს ხალხმელზას მე დაკინა მისალამი და მან წერული და აი ჩვენ კლასკარაში ლიტერატურას რასაც ვეძახდით ჩვენ თქვა აი საინტერესოა როგორი ინტერესი სკოლის მოსწავლეების მხრიდან და წეგანამობდით რომ თქვა თანამედროვე შეობა დარღვეული იყო მაგრამ როგორ რის მიხედვით ხდება ხოლმე განთავსება და ახალი ლიტერატურის სამა გითხარით რომ ახლა გამეორდები და გეტყვით ახლა მხოლოდ ამ მხოლოდ შეკვეთით ანუ თქვენ გინება ნებისმიერ ადამიანს არ არის მნიშვნელობა ერთმა მასწავლებელმაც თუ ჩათვალა რომ არც რეკომენდაციო სიაში არც დირიტაჩია მაგრამ ჩათვალო ეს ლექს უნდა იცოდეს ბავშვმა რადგან ეს არის რაღაც კონტექსტში ეს ამ ნაწარმოებთან ჩვენ ზათავართ ეს იქტავდოთ და ბუნებრივია სიტყვის ვერ გავაცილებთ უჯო ბაზაში არ არის მაგრამ თავიდან ხდება როგორ ავიღეთ მეექვსე კლასის წიგნი ერთ-ერთი გამოცდილება რომ ავიღეთ ნებართვა და ყველა ტექსტი თანმიმდევრობა გავაკეთეთ შემდეგ მეშვიდე შემდეგ მე ვიღაცამ თქვა რომ ერთ-ერთი მოსწავლე მიყავთ შეხვედრაზე გითხრა რა დროს ისაო რა მას სწავლობ რა ქვია სულხან საბას და გურამიშვილ წასწერეთ და დავტოვეთ გურამიშვილს და დავიწყოთ სულხან საბა სიმდასიცვისა ჩავდეთ თავიდან ბოლომდე რაც იყო გაცითებული და არ მარტივად გადმოვიტანეთ და დანარჩენი სრული ტექსტია თუ რომელიმე ადამიანმა არის ეს რომელიმე ტექსტი ან ფრაზა მეტყვი და ვიპოვი და წაროს მიუთითებთ და შემდეგ არა მარტივად ჩავდებთ ამ რომელიმე ნაწარმოში არამედ ბუნებრივად ალბათონეთია შეიტანს ამ ციფრულ უნივერსალურ ლექსიკონში და აი ეს პარნელია და მოვა ერთხელაც ყველა სიტყვა იქნება დიახ, კიდევ ვუკეთო, 1772 ტერმინია უკვე, მოცხო სიტყვა, მოცხოში არა, ციფრულ უნივერსალურ ლექსიკონში უკვე 1772 ტერმინია განთავსებული. ფაქტონტია, კიდევ ერთ საინტერესო წამოწყება იყო, შეუზღუდავი განათლება ყოველასათვის იქნება, ამის შესახებაც ვუამბობთ მაყურებლებს. შეუზღუდავი განათლება მაყურებელს ამის შესახებაც მე მგონი უფრო კარგად არის. კი ბატონო. ო, აი ეს კიდევ ერთი ეტაპი, როგორც უკვე უფრო ფუნქციური აქეთ. ან პროსტრუქტურული. ეს უკვე ეს სასკოლო ლიტერატურას ნაკლებად ეხებოდა, მაგრამ ვაპირებდით შემდეგ ეტაპზე, როცა თვითონ დავასრულოთ ეს ქართული ლიტერატურის ასეთის ნაკლებად გაციფრება, შემდეგ ვიდოდა ისტორია. ანუ ტექსტები, რომელიც ისტორიის სახელმძღვანელოშია, მაგრამ ამ დროს თვითონ ჩემმა კოლეგამ აქედან მეესალმი ალბათონას მითხრა, რომ ისეთ კაერამეს აკეთებს, როცა შაბათს ვიდას ან შესვენების დროს ან რაღაც დღესასწაულის წინას არ ერთ საათ ხოლმე ადრე გუშვებენ ერთი რაღაც უნდა გავაკეთო აი ამ თქვენი პროექტის და შეხედვით არ ვიცოდი სიმართლე გითხრა იპოვა ასეთი წიგნი კრებულია ყველა ის სიტყვა რომელიც ისტორიის სახელმძღვანელოში არის მეექვსე მეთერთმეტე კლასში რა უცხო სიტყვებიც არსებობს ქართული მაგრამ მაინც უცხო რომ თქვა და დავიწყეთ ისტორიის კენ გადახრა. ასე შემდეგ გავაკეთეთ კიდე ერთი ლექსიკონი და რომელიც პირველ ხუთეულშია. პირველად მე გითხართ ორთოგრაფიულია, შემდეგ დიდი გამოსაცდები არა რომ ეს სწავლოსან იქნება, რომელიც წლის ბოლოს დავასრულებ მთლიანად. გარდა განმარტოვებს და ამას როცა ეს ისტორია უკვე დავიწყეთ, შეგვეხმიანა რამდენიმე სკოლა, რომლებიც აკეთებდნენ პროექტებს სამოქალაქო განათლების სფეროში. სამოქალაქო განათლების სფეროში და გადავერთეთ სამოქალაქო განათლების კუთხით და პირველი ასეთი ლექსიკონი რომელიც იყო ადამიანის უფლებათა ლექსიკონი ბატონი ფრიდონ
საყვარელის გერს ავტორი, რომელიც 99 წელს გამოიცა და პირველ მაგი დავიწყეთ სამოქალაქო ნაკრების ში ასე თქვა შემოსვლა ჩვენ აი რომ ბიბლიოთეკამ და აი მოგხსენება სამოქალაქო განათლება ადამიანის ფლებს დიწყება და ერთ-ერთი იყო აი ამ შეზღუდვების ერთა განათლება და ნახეთ პროექტი რომელიც სკოლებმა ააკეთეს გადავიყვანოთ თქვა ეპეტრო მაგრამ ეს არ არის თავი იმიტომ რომ ეს მიწოდება უფრო ძნელია აი წარმოვიდგინეთ ჩვენ გავაცხდით მე დღეს ან ხვალი გიდება ქართულ პოეტთა ლექსები რომელიც ჩემი კოლეგა კითხულობს ილია აკაკი ბესიკი ბევრი გალაქტიონი მაგრამ კარგი როცა ხმაობს მაგრამ ეს ხომ უნდა ტექნიკურად მიაწოდო ადამიანს ფაქტით უნდა დააჭიროს რა ფორმატში ჩავდოთ დისკზე ჩავწეროთ რაღაც მასშტაბს არის ну цифრო თავარია რომ ყველა ნაწარმოები სადასაზრებელი ექნება ხმოვანი ვერსია ყოველ შემთხვევაში ახლა ლექსებს მაინც აუკეთებს უბრალოდ განთიადე რომ ვიცი რა საკითხული არის საერთოდ აუდიო წიგნების ნაკლებობა გვაქვს და იმედი გვაქვს რომ ამ კუთხითაც თქვათ უფრო მეტად შეიძლება თქვენი მაინც ობიექტური ეძებია ვიდრეს ობიექტური ძალიან ძნელი ყოფილა და მიწოდება უფრო ძნელია ვიდრე თორე გაკეთებით ყველაფერს გააკეთეთ აი როგორ უნდა ადამიანს ვერ ხედავს აი როგორ უნდა ვიპოვეთ ასეთ ორგანიზაციას თუმცა ერთად როგორ ჩანს თქვენ გამოცდილება გაქვთ ურთიერთობის თქვა ურთიერთობის გაზიარების ასევე გამოცდილების გაზიარების როგორ წაგამძანეთ რომ იყოს შენიშნები მე რე უკვე რჩევები წამოვიდა და ფიქრობ ამ კუთხითაც ამ არაერთი მრჩევა იქნება, რომელსაც გაითვალისწინებთ და უკვე მოგვარდება. საინტერესოა, ქალბატონთია, მე მინდა გთხოვოთ, დაინტერესებულებს აი პრაქტიკული მაგალითები რომ ვურჩიოთ, თქვათ, როდესაც შემოდის გვერდზე, რა ინფორმაციის მიღების საშუალება აქვს მაგათაც სკოლის მოსწავლეებს და აბიტურიენტებს? შეუძლიათ ადმინისტრატორს მისწერო პირდაპირ ელექტრონულად, რომელი ცნების განმარტების დამატება უნდათ და ემოთხოვნის საფუძველზე ეს რაღაც წამებში კეთდება მეორე უკვე. და ემოწება ლექსიკონს უკვე ბაზაში. პირდაპირი კონტაქტებიც არის სკოლიდან მოსწავლეები, ხა იყო შეხვედრა ბატონ გიორგისთან, რომელი სკოლა იყო? სკოლა იყო მეოთხე და მეორე და ყველა სკოლას გვერდზე. 12 ბავშვი უცხებ ეს ექსპონტად შემოვიდა და თავისი სურვილები, რაღაც გამოთქვეს, მოსაზრებები. რა თქმა უნდა გიორგი ჩაიწერა, ეს წენვალი არქივი აქვს, თვალსაზრისი ყველაფერს იწერს, კარგად. და შემდეგ ამ ეთქონების საფუძველზე რაც ბავშვებს ჭირდებოდათ ის შევასრულეთ რა თქმა უნდა. დიახ, ხა შეიძლება ითქვას რომ მსგავსი სახის ესეთი ერთიანი ბაზა ამ ეტაპზე სხვა არც გვაქვს. სკოლის მოსწავლეებისთვის, აბიტურიენტებისთვის რომ ტექნიკურად სამთებში არ გვაქვს. გვაქვს უფრო მდიდარი ბაზა ბუნებრივია. კონკრეტულად ამ მიმართულებით სკოლაში. არა, სადაცალად გვერდი გაყოფილია ორ ნაწილად და მარცხენა მხარეს ტექსტი და მარჯვენა მხარეს განმარტება სადაც შეიძლება ნებისმიერ ციფრულ მატარებელზე წაიგეთ დაწყებული smart ტელევიზორიდან დამთავრებული მობილური და ტაბლეტები თუ რა ქვია. აი ასეთი მაგ ძალიან მე მგონი არ აქვს სხვას. თუმცა დარწმუნებული ვარ რომ მოვადრო უფრო უკეთაც გააკეთებენ სხვა პროგრამების უზრუნველყოფაში და ეგარ იქნება თავარი თქო რომ ყველა წიგნი ან ყველა სახელმძღვანელოს ყველა ტექსტი მოხვდებიან ბაზაში. ამაში ვარ და კონკურენცია იქნება არა ტექსტ როგორ გამარტოს, არამედ იქნება თქვა ეს საინტერესოა კითხვისა და პასუხების როგორ გაკეთდეს დაგეგმვაში რა თქმა უნდა იქნება კონკურენცია, მაგრამ ის რომ ყველა ტექსტი იქნება ეს ელექტრონულად და ამაში განერბარებ და ამას რა თქმა უნდა ციფრული ტექნოლოგიები ძალიან სწრაფად ვითარდება და აუწყოთ ფეხი რომ დაუწყოთ ფეხიც მაგრამ დასანანი იქნება რომ ციფრიც მაინც თავის დაჭირცვა და ფუნქციას ვიქნებ დღეს მაინც არ აქვს დაკარგული ციფრი და რა ნუ არც ღმერთმა არ ქნას რომ დაეკონისტება ტარდება რა თქმა უნდა ყველაფერს თავის კიბლი აქვს იქ თავისი ფუნქცია და დაკეთებული მაინც ხონე რა თქმა უნდა და ციფრულს და ესე ტექნოლოგიებს მაგრამ შეიძლება იმწოს არ ქონდეს კონკრეტული ციგნი და უცებ რა თქმა
Trebuie să amintesc de stati, ai spus cum da, trebuie să spun, nașe oare milioane de ani. Da, dar te dau, ești un moment serios. Ești sau poți să-l faci unde da, sunt lucruri care nu gândenia, ești un moment serios, ești un moment serios, Am fost în Mahmoud, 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 am fost în